ეს მივესალმებით. მადლობა დიახ, პირველ რიგში მობრძანებისთვის და გვაქვს ნამუშევრები წარმოქმნილი სტუდიაში, რომელსაც ვაჩვენებთ მაყურებელს და უფრო ახლოს გავაცნოთ მინიატურული ტექნიკით შესრულებული ნამუშევრები. იქნებ თავიდან დავიწყოთ, ინტერესი ზოგადად როგორ გაჩნდა, რა მასალაში მუშაობ და სპეციფიკა ზოგადად მინიატურაზე მუშაობის. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მხატვრობისადმი ჩემი ინტერესი დაახლოებით 2 წლის ასაკიდან დაიწყო. მამაჩემი გახლდათ მხატვარი. და როგორც დედა მიყვება, ამ პერიოდისათვის მეც რაღაც ჩანახატებს ვაკეთებდი. უკვე შემდეგ ისე მოხდა, რომ 9 წელი ვსწავლობდი ხელოვნების კოლეჯში, სადაც ბრავალ გამოფენაში ვიღებდი მონაწილეობას. აქედან ბევრ გამოფენაში ვიყავი გამარჯვებული კიდევაც და შემდეგ მოხდა ისე, რომ მივაგენი რაღაც ჩემ სტილს, რომელიც აღმოჩნდა მინიატურული ტექნიკა. დავიწყე ფიქრიდან, რომ ეს ტექნიკა ზოგადად მე არ მისწავლია, არსად მოხდა, რომ მე თვითონ შევისწავლე ყველაფერი. ჩემი ნამუშევრები შესრულებული არის აკრილით და ფურცლოვანი ოქროთი, ოქროს ფირფიტებით, რომელსაც ძირითადად ხატწერაში გამოიყენებენ. რაც შეეხება ჩემ ნამუშევრებს და ძველ მინიატურებში, თქვათ, რაც გვაქვს იმ სამწიგნობრო კერებიდან შემორჩენილი არქივებში, ზედსაც ოქროს ფირფიტების კან არის ხოლმე ფონი გაკეთებული. ასევე ჩემი ინტერესი გამოიწვია სპარსულმა არაბულმა მინიატურებმა, საიდანაც რაღაც ელემენტებიც არის აღებული, თუ შეამჩნევთ ბუნების და ასე შემდეგ. და ასე მივედი ამ სტილამდე. რაც შეეხება მანამდე მქონდა სხვადასხვა ეტაპი, ვიყავი გადაწებული პორტრეტებით, ნატურმორტების ხატვით, ასე შემდეგ და ბოლოს შევჯერდი მინიატურებზე. მინდა გითხრათ, რომ ჩემ მინიატურების თავარი გმირები არიან ბავშვები და ძირითადად ანგელოზები. და ძალიან დიდი ემოცია მოდის ამ ნამუშევრებიდან. გასაგებია, რომ ანგელოზები არიან და აქედან ბუნებრივი ასეც მოდის, მაგრამ გარდა ანგელოზებისა, თუნდაც ბავშვებიდან კეთილი გამოსახულებებია გაკეთებული, რომ არ შეიძლება რა ნებისმიერმა შეხედოს და რაღაც გუგრილი დარჩეს ამ ნამუშევრების მიმართ. როგორ იქნება თითოეული პერსონაჟი? თუ არის თქვა სერიული ნამუშევრები, თქვა ერთი პერსონაჟი და სხვადასხვა როლში ეს პერსონაჟი მაგალითად. პერსონაჟები ძირითადად, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა აქვს ჩემი იდეები, რომლებსაც ჩანახატის დონეზე ვაკეთებ თავიდან და შემდეგ უკვე ხდება ამ პერსონაჟების შესრულება. კი, არის ანგელოზების სერია, არის ბავშვები, არის ზამთრის თემატიკაზე საახალწლო და ასე შემდეგ. აი, კადრში ვხედავთ და რამდენიმე ნამუშევარს, ეს ყველაფერი მინიატურულ ტექნიკაში შესრულებული. ეს არის მინიატურულ ტექნიკაში შესრულებული. იქნებ ოქროს ფირფიტებზეც გვითხრა, როგორ ხდება ამ ყველაფერზე მუშაობა და წაღან თქვი, რომ ეს ამ ტექნიკას თავად მიაგენი და თავად ისწავლე, ხო? მე თვითონ მივაგენი ეხა ამ ტექნიკას. იცით რა არის? მე ვმუშაობ შარდენ არტ გალერეაში, რომელიც დაარსდა 1998 წელს. და რომელიც ემსახურება ქართული ხელოვნების პოპულარიზაციას. აქედან გამომდინარე, საკმაოდ კარგად შევისწავლე ქართული ხელოვნება, სტილისტიკა და იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად ქართულ ბაზარზე ნაკლებად იყო, ასე ვთქვათ, ხელოვნების სივრცეში მინიატურული ტექნიკით შესრულებული ნახატები, ავრჩია ზუსტად ასეთი ხელწერა. კიდენ გამომდინარე, რაც შეეხება ოქროს ფირფიტებზე, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ფაქიზად შესასრულებელი არის ეს ყველაფერი. ფირფიტები იყიდება? ფირფიტები მე თუ მუშავდება და მე ვიწერ, სიმართლე რომ გითხრათ, საქართველოსში არ ყიდულობ, არის გამზადებული ოქროს ფირფიტები, რომლებსაც ნუ შემდეგ ფორმას აძლევთ, რა თქმა უნდა, არის თავისი ინსტრუმენტებით და ასევე ლაქით და ასე შემდეგ სხვადასხვა მასალებით. ინტერესი როგორია თვითონ ამ მუშაობის მიმართ, რაც მუშაობ აი ამ პერიოდში? მინიატურას გულისხმობ. მინიატურის ტექნიკაზე დაახლოებით 1 წელია, რაც დავიწყე მუშაობა. და ძალიან ბევრი ნამუშევარი შეიქმნა კადრებში, ნახეთ, ნაწილი გვაქვს ჩვენ წარმოდგენილი. ერთ-ერთი გამოფენა მქონდა მოსკოვში დაახლოებით 1 წლის წინ. ამიკავშირდნენ ერთ-ერთი გალერეიდან და მთხოვეს, რომ გადამეგზავნა ფოტომასალა ჩემი ნამუშევრების და ნუ შემდეგ კომისიაზე გავლის შემდეგ ძალიან დაინტერესდნენ ჩემი ნამუშევრებით და მთხოვეს, რომ ესე ჩავსულიყავი და მონაწილეობა მიიღო. ამის შემდეგ კიდევ რამოდენიმე გამოფენაში, ეს იყო ჯგუფური გამოფენა ქართული მხატვრების. შემდეგ უკვე აქ საქართველოსიც გამოიწვია ინტერესი ჩემ ნამუშევრებმა და დაახლოებით 3-მდე შერეულ ჯგუფურ გამოფენაში მივიღე მონაწილეობა.
როგორ იწყება ამ ყველაფერზე მუშაობა? თავიდან ფანქრის ესკიზი დგება, იდეა თუ? იცით რა, თავდაპირველად არის იდეები, რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაც კადრს შევხედო და უცბად წარმომიდგეს იდეა, თუ რა შეიძლება დავხატო. ასევე აი რაღაც ბავშვობის მოგონებები, ჩემი პერსონაჟები ძირითადად არიან ბავშვები და უფრო ამ მიმართულებით მუშაობ. რა თქმა უნდა, თავდაპირველად ვაკეთებ ფანქრით ესკიზებს და შემდეგ უკვე აკრილით ვიწყებ ამაზე მუშაობას. ძალიან ისე სათუთად, ფაქიზად და უფრო მიყვარს მშვიდ გარემოში მუშაობა. არის კიდევ ერთი მხატვარი, რომლის ნამუშევრები ძალიან ცნობილია, ბავშვების და ზოგადად ისეთ თბილი ნამუშევრები და რაღაცაი თითქოს გამორჩეული სახეები ასევე შენ სერიებშიც არის შექმნილი. მე ძალიან მახარებს ეს, რომ ამ შემთხვევაში ამის შემდეგ როდესაც ნახავ მე ნამუშევრებს, ერთი შეხედვითაც მიხვდები ხელწერას, რომ ეს ყველაფერი არის უკვე ძალიან მიხარია, რომ ინტერესი გაიზარდა და უკვე ადამიანების რაღაც ნაწილი წელს მოსწონს ჩემი შემოქმედება. თუმცა ეს გამორჩეული მთაც არის, რომ მინიატურაშია შესრულებული და თქვა არის ინფორმაციული ნახშევად. კი, არის ესეთი შეკითხვებიც ზოგ ადამიანს გონია, რომ არის რაღაც უფრო მასშტაბური ზომის, თავდაპირველად ვერ იგებ. როდესაც ფოტოს ნახულობთ მე თუმცა. ხო, გამორჩეული არის, რა თქმა უნდა. აი, ყველაზე პატარა მინიატურა რა ზომებშიც გიმუშავიანდი? ყველაზე პატარა დაახლოებით 5 სანტიმეტრი. ძალიან პატარა. და სირთულე როგორია, თქვა? იცით რა, რაც უფრო პატარა, რა თქმა უნდა, უფრო რთულია მუშაობა, იმიტომ რომ იმდენი დეტალი არის გასათვალისწინებელი და ისეთი სიფაქიზით და სიფრთხილით არის შესაძლებელი, რომ ამასთან ერთად სიძნელეც უფრო მატულობს, რა თქმა უნდა. წეღან თქვი, თქო, არის სინთეზი, ქართული და ასევე სპარსული მინიატურები ვახსენეთ, ხომ ზოგადად სპარსული ორნამენტები უფრო სწორად. ან მინტერესი თქვა, თქო, სპარსულისადმი ის ფერები იყო უფრო მეტად გამორჩეული, თუ აი რა მოგეწონა ყველა? ზოგადად ტექნიკა მომწონს, აი მომწონს სპარსული. ტექნიკა როგორია თქვა სპარსული? აი ზოგადად ეს ფურცლოვანი ოქროთი მაგალითად, აი თუ როგორ ამუშავებენ ბუნებას, თუ როგორ არის ორნამენტები აღწერილი, აი ეს ყველაფერი რაღაც ელემენტებს თუ შეამჩნევთ. აი ჩვენთან თქვათ მწვანეფეში რაც არის, ეს არის შეტანილი. დიახ, აი ბუნების ელემენტები მაგალითად ხეები და ასე შემდეგ, არის რაღაც ელემენტები ფერთა გამა, რაც ურჯი, მწვანე და უფრო მკვეთრი ფერები. დიახ, რა თქმა უნდა, უფრო მკვეთრი ფერები. და მით უმეტეს ოქროსფერს რო ეხამება, კიდე უფრო გამორჩეულია. დიახ, რა თქმა უნდა, ეს უფრო მეტ რაღაც მატებს. თუ იღებ ხოლმე მონაწილეობას ქვეყნის ფარგლებს გარეთ, თქვით უკვე გამოდიხარ საქართველოსშიც? კი, ვიღებ, რამოდენიმე ჯერ მე მივიღე ამერიკის საელჩოს მიერ გაკეთებულ ორგანიზებულ გამოფენებში მონაწილეობა და ვცდილობ რომ აქტიურად ვიყო ჩართული ამ სივრცეში. გარდა ამისა მაქვს Facebook გვერდი, სადაც ხშირად ვიღებ ხოლმე შეკვეთებს და აქტიურად მუშაობ, ასე თქვა. ძირითადად მაინც ჩვენს ქვეყანაში თუ ქვეყნის ფარგლებს გარეთ ინტერესი? ძირითადად საქართველოში, რა თქმა უნდა. მაქვს საზღვარგარეთიდანაც შეკვეთები, მაგრამ საქართველოში თანამშრომლობ რამდენიმე გალერეასთან, მათთან და ასევე ინდივიდუალურ შეკვეთებზეც მუშაობ. კეთილი, საუბრობთ, თუ არის კიდევ ისეთი მიმართულება, რომელიც თქვა დაგაინტერესდა და რაღაც პერიოდის შემდეგ შეიძლება შემოვიდეს უკვე შენ შემოქმედებაში. ამ შემთხვევაში თქვა მინიატურებით ხარ დაინტერესებული და ამ მიმართულებით მუშაობ. თქვა მომავალში კიდევ რომელიმე ტექნიკა, რომელიც კიდევ მოგწონს და ფიქრობ თუ ისო მინიატურებს? აი იცით რა, ამჟამად მინიატურებით ვარ ძალიან გადაცებული, მაგრამ ასევე ძალიან მომწონს პორტრეტების ხატვა, ასე რომ არ გამოვრიცხავ, სამომავლოდ მიმართულებითაც გავაგრძელო მუშაობა. ნამუშევრები და პერსონაჟები გაიზრდებიან. კი, რა თქმა უნდა, გაიზრდებიან პერსონაჟებიც. კეთილი, მე მინდა რომ წარმატება გისურვოდეა ჩვენ ყოველთვის გელოდებით ლამაზი ნამუშევრებით და მარერთი წარმატებით, რომ ეს მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი იქნება შემოქმედებაში. დიად გებუაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მხატვარი და მისი მეორე პროფესია არის საერთაშორისო ურთიერთობები და დიპლომატია. მეორე თუ პირველი ეს კიდევ საკითხავია, რიგითობას ნუ დავაყენებ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ორივე საკმაოდ წარმატებულად აკეთებს ეს ადამიანი და წარმატებულად ემსახურება. მინდა რომ წარმატება გისურვო კიდევ ერთხელ, დიახ, შემშვიდობებით. Thank you.